Ერთი არო რაც ვიცით, ეს არის რომ დამკვირვებლის გარეშე ჩვენ ვარ ვარსებობთ. ფიზიკურად ორგანიზმი არის, მაგრამ ის რასაც ჩვენ ვეძახით ცხოვრებას, ის არ არის. უი შენ გუშინ ისეთი სიმღერები იყო, ბრწყინვალედ მღეროდნენ, მერე ლექსები წაიკითხეს, გაიგო, არა მეძინა. კი, მაგრამ სხეულით ხო იყო? რა აკლდა იქ დამკვირვებელი? ეს დამკვირვებელი არ არის ტვინში, არ ვიცით სად არის. მაგრამ ეს დამკვირვებელი ყოველ დღე, როდესაც იღვიძებს, ახსოვს, ვინ იყო გუშინ. ეს დამკვირვებელი გეგმავს, მაგრამ ამ დამკვირვებელმა შეიძლება სხვადასხვა დონეებზე იფუნქციონიროს. შეიძლება იფუნქციონიროს როგორც ავტომატმა. ერთია მაგალითად ადგა. ადგა და ხო, დღეს რა არის გასაკეთებელი? ხო, ეს ანუ რეაგირებს, კი არ ცხოვრობს, რეაქციას აკეთებს რაღაცას. ხო, იმან დაგირეკა, ხო, მივალ დაურეკა. წავიდა დაურეკა. მერე გავიდა ქუჩაში, ვიღაცა შეხვდა, უპასუხა. ანუ სტიმულზე რეაგირებს. მეორეს აქვს დაგეგმილი მიზნები აქვს. უკვე აქ სხვა არის, ერთი არის ნაფოტი, რომელსაც დინება ხან აქეთ წაიყვანს, ხან იქეთ, მეორეს კაპიტანი ყავს, რომელიც მიდის გარკვეული მიმართულებით. და ყოველი დღე არის, აი როგორც კაპიტანი მართავს, ხო, გემს, ის ყოველ დღე ფხიზელია და იცის სადა მიიყვანოს გემი. მაგრამ ეს მიზანი არსებობს აწყოში, მის აწყოში. და მისი ცხოვრება ის პერიოდი, სანამ ის მიზნამდე არ მიიყვანს, ამ მიზნით არის, ანუ გარკვეული მიმართულებით მიდის. და მეორე არის რაც იმის მაგალითი, ანალოგია, ნაფოტი. წყალმა ხან აქეთ თუ გააჩინა, საიდან დინება საიდან იქნება, იქ წავა. ერთ შემთხვევაში ის რეაგირებს, ის არ ცხოვრობს. მეორე შემთხვევაში მას მიზანი აქვს. ახლა თქვა რა მიზანი აქვს? თავისი ეს მიზანი. ასაჯული რას ამბობს, რომ მე არის ცენტრი, რომელსაც აქვს დაუშვა ცნობიერების ველი. რაზედაც აქვს და ამჟამად ფიქრობ. ამ ველში მილიონი კერამიკი არ შემოდის. შემოვა ან აზრი, ან გძნობა, ემოცია, ან ტოლვა, სურვილი, ან წარმოსახვა, ან შეგრძნება, ან ფანტაზია, ან ინტუიცია. რვამდეა, მეტი არა, ან მოგონება. ბევრი კი არ არის. ჩვენ ხო არ ვაკონტროლებთ, ვაკონტროლებთ რა გაგებით, ჩვენ ხო არ ანგარიშს არ უწევთ იმას, რომ როგორი აზრები მოგვდის ჩვენ თავში. მოდის თავში და ვისგან მოდის? სწორია, სწორი არ არის. როდესაც შენ აი ამ იაზრებ, რომ ეს შენი აზრები კი არ ყოფილა მარტო. ეს აზრები აღწერილი აქვს მწერალს. შვიდდები. ფართოვდება შენი თვალსაჩინო და ხედავ, რომ ამგვარი ცხოვრების სტილი რით მთავრდება. მე ყველა ხო არ აკეთებს ამას. თავარია ერთია, რომ მეს რომ აცნობიერებ, მე არ იყოს ასე ვთქვათ შთანთქმული იმ შინაარსებით, რომელიც ცნობიერების ველშია. ბევრი ვერ ანსხვავებს თავის მეს თავის სხეულისგან. ხო, სპორტსმენს მაგალითად აქვს უფრო ძლიერი მე, იმიტომ რომ ის თავის სხეულს იმორჩილებს, ცურავს, თითქოს კარგი ასე ვთქვათ, მორჩილი ხდება სხეული, წვრთნის და მოტორული ინტელექტი მაღალი აქვს. მეორე სხეულს ვერ იმორჩილებს. მეს აქვს უნარი, მაგრამ მოდი ვთქვათ, ეს ერთი მე ძლივს მიაღწია რაღაც პატარა მიზნებს, სახლის ფული იშოვა, შვილები დატოვა და გარდაიცვალა. მეორემ ერიგან თავის უფრო მაგათმა განდიალოთ. ერთის მე და მეორეს მე ერთნაირია? საიდან ეს ძალა? საიდან მოდის ეს ენერგია?
ხო, რომ ამხელა დიდ ძვრებს აკეთებ. ასეთი დიდი ზეგავლენა შეგიძლია. ეს ენერგია არ არის პირადი. ეს შეიძლება ინდივიდს, აი მაჰათმა განდის ესეთი ისა აქვს, რომ ერის თავისუფლება ტანჯვიდან გამოდის. ტანჯვის გარეშე თავისუფლება არ მიიღწევა. ეს ვინც იცის ამანდა თუ გაიაზრა ეს, მაგრამ ტანჯვა შეხვდება ძალიან მშვიდად. ან გეუბნებიან, რომ ორი ტიპის ტანჯვა არსებობს, ერთი უაზრო, რომელიც აღწერილია სიზიფეს მითში, და მეორეა ჯვრისტარება, რომელიც აღდგომით თავდება. ერთი და იგივეს გამეორებით კი არ და ეს აღდგომა თავდება. სულ მაღლა და მაღლა მიდიხარ და სულ ვითარდები სიკვდილის ბოლომდე და ზოგი თვლის, რომ სიკვდილის შემდეგაც. მაშინ ტანჯვას სხვა დანიშნულება აქვს. მაგრამ ეს მე თვითონ ხდება, მე ამის დამკვირვებელია. მე ჭურჭელია, რომელშიც რაღაცა უნდა ჩამოვიდეს. აი ეს ხო რაც შეეხება იმ კონტროლს, ერთია რომ თუ მე ვაცნობიერებს, რომ მე ჩემ დაუშვათ მომდის აზრები ვიღაცა მოუკლა. თუ მე ამას ვიაზრებ, უკვე 90%-ში მე აღარ მოუკლა. თუ უკვე მოთოკე, ეს და მე თუ ჩაერთო რისთვის თუ გავიაზრე, ხო? ამიტომ ჩვენ რასაც ვაცნობიერებთ, იმას ვაკონტროლებთ. ის რასაც იმას რასაც ვერ ვაცნობიერებთ, ის ჩვენ გვაკონტროლებს. ანუ შეპყრობილები ვართ იმით. ამიტომ ეს მე აუცილებელია და ამიტომ ეს ამბობს ვარშავს ერთი მე და მეორე სხვა ტიპის მეც არსებობს, რომელიც მეცნიერება ამას ვერც დაამტკიცებს ვერავ. ეს პირად დაკვირებაზეა დამოკიდებული, მწერლების და პოეტების დაუშვათ გამოცდილებაზე, რომელსაც აღწერენ, რომ საიდან მოდის ეს ენერგია, მისტიკოსების, რომლებიც აღწერენ ამას, რომ ეს საიდან მოდის ეს ენერგია ასეთი დიდი, ხო? მე მხოლოდ დამკვირვებელია. და თვითონ ეს დამკვირვებელი ხრება? არ ვიცით. სიკვდილის შემდეგ ხრება? რა ვინ იცის ეს? ვინ დამკვირვა? ერთი ფაქტია, რომ ვიძინებს და მე ისე ვჩდება. ყოველდღე ვიძინებთ, ხრება და ისე ვჩდება. პარდონ? სიზმარში ხო არ გძინავს ბოლომდე? სიზმარში ვიღებთ მონაწილეობას, ბუნდოვნად უყურებთ რაღაცას, ვხედავთ რაღაცას და იქაც შანსი, რომ ეს სიზმარი ცოტა სხვა რაღაცას მაშინ არ არეალობა. პატანო? მაშინ ვაკვირდები პრინციპში. ის დაკვირდება. არა, ეს ფსიქიკური რეალობაა. ჩვენ ისე გავგზავნეს, რომ ეს ფიზიკური რეალობა რეალობაა. მაგრამ თუ ძალიან დაუკვირდებით ეს რეალობა, კვანტური ფიზიკის მიხედვით ეს ესე არ არის. აქ ენერგიაა მარტო. ნიტერება არ არსებობს, სტრუქტურა არ არსებობს. ეს ჩვენი ილუზიაა, ოღონდ გაზიარებული. ეს არის რასაც ეძახიან კონსენსუს რეალიტი. რეალობა, ეს ესე აბა. მაშინ არ მოხდებოდა აი ჰალუცინოგენების დემის ზეგავლენი და რეალობის შეცვლა. როგორ იცვლება რეალობა მაშინ? აი დასწავლილი პირობით რეფლექსით გამოწვეული ხედვა იცვლება უცებ. ის ნარკოტიკი კი არ იწევს, ის ნარკოტიკი ჩვეულ ხედვას არყევს. და როგორც ბავშვს აქვს ხედვა, ხო? მაგრამ ესეთ სასწაულები ხდება, რომ შენ ისეთი მკაფიოდ ხედავ ძველ მოგონებებს. აი როგორც სოცხალს. საშიშიან, რომ მე შენ და мама შენი რომ ეს გარდაცვლილი ერთად ზიხარ და ზუსტად გესაუბრება და სოცხალია, ამას ხედავ. ადვილია ეს რის გამოა, იცი რომ ნარკოტიკი მიიღე. და ასპირინს რო ვიღებ, რატო არა, აი მას სხვა მოქმედება აქვს. თუ იმაზეა დამოკიდებული, ენერგიას იღებ იმისგან ძლიერს, ხდება ზოგიერთი მაკონტროლებული დასწავლილი სქემების გაჩერება და ირთვება სხვა.
Да хеда, мара хеда, имаз рац иго, могонебе, ма исем капиот. Ро შეუძლებელია, რომ საშიშიც არის, რა თქმა უნდა, ყოველდღიური ცხოვრებიდან ამოგაგდებს ის, ვინც ამბობს, რომ ეს არ აუშავს, საშინელება ამის მე შეიძლება ფსიქოზამდეც მიხვიდე.